მოიცა ნიდერლანდებში 1947 წელს. შემდგომ ამერიკის შეერთებულ შტატებში და გაერთიანებულ სამეფოში 1952 წელს სახელწოდებით ნორჩი გოგონას დღიურები. ამ აი ყველაფერი სწორი. ბუკოვსკის რისი შენობა დაევალა ტომ სოიერს. ღობის შემდეგ მისი მეგობრები არიან ტომი და ანიკა. პეპის, რომელს პლანეტაზე დარჩა მარტო მარკ. დღეს განათლების, კულტურის და ახალგაზრდულ საქმეთა კომისია აკეთებს პროექტს წიგნების თარავა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და არის დამატებითი შანსი ჩვენი ქალაქის მაცხოვრებელთათვის. ამ პროექტში მონაწილეობს სულ რაღაც 12 საჯარო სკოლა. თვითონ ღონისძიება იყო ორდღიანი, რომელიც ჩატარდა წინა დღეს და დღეს ტარდება მეორე ტური, სადაც გამოვლინდება ნახევარფინალოსნები და ფინალოსნები. თინათინი, რომელ არსებებთან ერთად მიემგზავრება? ქეთი ლაშკოვა, ლანა ველიანოვი და ირაკლი პერტაია. ძალიან საინტერესო ღონისძიებაა, ძალიან მიმზიდველი თავისი ფორმატით. კითხვები იყო საკმაოდ კარგად მომზადებული, იყო რთული კითხვებიც, მაგრამ იყო ასევე მარტივი კითხვებიც და ვფიქრობ, რომ კარგად გავართვით თავი, რადგან ჩვენ ფინალში.